კუში ნოხტარი ავტოავარიის შედეგად დაშავებული ბავშვის მდგომარეობა სტაბილურია, ამის შესაძლებიაშვილის კლინიკის ქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელმა განაცხადა. ხუდუშაურის სახელობის სამედიცინო ცენტრში გადაიყვანეს ავტოავარიისას დაშავებული სამი პაციენტი. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში კვანცა პაპავაძე ისაუბრებს. კვანცა, გისმენთ. Республикур საავადმყოფოში ცოტა ხნის წინ ავარიის დროს დაშავებული 40 წლის ქალბატონის ჯინა კარტოზიას ახლობლები მოვიდნენ დაშავებული შესახებ კომენტარი გააკეთა. მორიგე ექიმაც მისი განცხადებით ჯინა კარტოზიას ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად ძიმია და ის ახლა სამკურნალო ძილში იმყოფება. რამდენიმე საათში მას უკვე ოპერაციაც ჩაუტარდება. კატასტროფის მედიცინის სამსახურმა ჩამოიყვანა პაციენტი გუშინ ხამე. მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, ტრავმატოლოგიური დაზიანებები აქვს მრავლობითი პაციენტს, მაგრამ ზოგადი მდგომარეობა მისი არის სტაბილური. უტარდება მიზანმიმართული მკურნალობა, შემოსულია მრავლობითი დაზიანებები და იგეგმება ოპერაციული ჩარევა. რაც შეეხება სახელმწიფო დაცვის სამსახურის თანამშრომლებს, რომლებიც მეორე მანქანაში იმყოფებოდნენ, უკვე დადასტურებული ინფორმაციით ერთ-ერთი მათგანი გადაყვანილია ინგოროყვას კლინიკაში. კარტოზიას ახლობლების თქმით გავრცელებული ინფორმაციით ოპელ ასტრა პრეზიდენტის დაცვის ესკორტის მანქანას შეეჯახა. მე ესეც რომ რაღაც ესკორტი გადიოდა და დაცვის სად არიან ეს ადამიანები? აი ეს დაშავებულები ესკორტის მითხრა მინდოდი გორში არიან, ხო? ძალიან ფრთილი იყო ხოჭესთან ამის დროს, ძალიან ფრთილად დაკავებდა. თბილისში გადმოყვანილია ოპელ ასტრას ხუთი მგზავრი, მათ შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვი, რომელიც ამ დროისთვის მკურნალობას განაგრძობს იაშვილის კლინიკაში. მეექვსე მგზავრი ხვიჩა ქადარია ამ დრომდე ჩება გორის ჰოსპიტალში, თუმცა ახლობლების განცხადებით მისი ტრანსპორტირება თბილისში უკვე დღეს იგეგმება. დიდი მადლობა, კვანცა პაპავაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გორი ქარელის გზაზე მომხდარი ავტოავარიის შესახებ განცხადება და ვიდეო მასალა გავრცელა სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა. ცენტრალური მაგისტრალის თბილისის სენაკილესელიძის 95 კილომეტრზე 18 საათსა და 55 წუთზე მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. გამძიების ინფორმაციით ავტომობილმა ოპელ ასტრამ გადაკვეთა ღერძულა ხაზი და საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შკოდა სკაუტ შეეჯახა. ოპელ ასტრას მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა, დაშავდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის სამი თანამშრომელი ერთ-ერთი კრიტიკულ მდგომარეობაშია აღნიშნულია განცხადებაში.